მოგესალმებით ჩემო ძირფასება და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო. დღეს ასეთ ფორმატში მინდა გადავიღოთ თქვენთვის ვიდეო სურვილის ასრულებაზე და ვნახოთ არის თუ არის უკვე რეალობა მზად იმისათვის, რომ შენი სურვილი ასრულდეს. და მინდა მანამ დავიწყებ, გითხრათ კიდე ერთი რამე, რომ საერთოდ მე მიყვარს ძალიან ეს თემა, იმიტომ რომ ჩემი სურვილები სრულდება უკვე ბევრი ტრენინგები ჩავატარე, სადაც სრულდება სურვილები და ეს მართლა ძალიან ეს თემა მიზიდავს და ეხლა საერთოდ მინდა უფრო მეტი ყურადღება მივაქციო ამ თემას და ბევრის თხოვნით ის ტრენინგი, რომელიც მე მქონდა, უკვე 3 წელი ვატარებდი, მაგრამ მხოლოდ საახალწლოდ, ეხლა უკვე წელიწადში 3-ჯერ ჩავატარებ, იმიტომ რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდები, როცა მართლა ძალიან მალე სრულდება ყველაფერი, რასაც ჩვენ ჩავიფიქრებთ, მაგრამ მაგისთვის გვჭირდება ჩვენ რა თქმა უნდა ვიყოთ მზად, სწორედ ჩავიფიქროთ და მაგაზე მე ჩავწერე ვიდეო, დავდე ჩემს არხზე, სხვა არხზე, აქ შევეცდები რომ ლინკი დავდო, მაგრამ აიქ ფული და პირადი დანიშნულება რომ ქვია ჩემს არხს, იქ დავდე და ამის შემდეგ შეგიძლიათ იქაც გადახვიდეთ და ნახოთ ეს ვიდეო, სადაც მე ვყვები, რას ვაკეთებ ჩვენ იმისათვის, რომ ჩვენი სურვილი აუცილებლად ასრულდეს და ნამდვილად მაგ თემას გავაგრძელებ, იმიტომ რომ ეს მართლა საინტერესო თემა არის და მართლა ძალიან მაგარია, როცა ნამდვილად რასაც შენ ჩაიფიქრებ, რომ ეს აგისრულდება და მაგრამ ეგაც არის საჭირო ვიცოდეთ ეს სურვილი შენია თუ არა, თუ ვიღაცა თუ სოციუმს ხარაყოლილი, ან შეიძლება დედა შენს უნდა რომ შენ თქვათ ახლა ესა კონდეს შენ ცხოვრებაში, ან სხვადასხვა რაღაცა მომენტები. დღეს გავაკეთოთ ჩვენ გაშლა, ვნახოთ გაშლა რას გვაჩვენებს და მერე უკვე რა თქმა უნდა თუ გენდომებად გაიგოთ მეტი უფრო ამ სურვილების საერთოდ ტექნიკებზე, რაღაცებზე, უკვე ნახეთ ის ვიდეო, რომელზეც მე თქვენ გითხარით. დავიწყოთ. ეხლა ჩვენ აქ მოვამზადე რამდენიმე ორი დასტა მოვამზადე იმისათვის, რომ ჩვენი სურვილი ნახოთ ასრულდება თუ არ ასრულდება. თუ არის საერთოდ ეხლა რეალობა მზად იმისთვის, რომ ჩვენი სურვილი ასრულდეს, ნახოთ. დაგვეხმარება აქ ტარო, ხო? ნახოთ ეხლა, ანუ რა არის შენი სურვილის ნამდვილი სიღრმე. ესეც ვნახოთ, მანამ მე აქ დავალაგებ კითხვებს, თქვენ ჩაიფიქრეთ, იფიქრეთ თქვენ სურვილზე უკვე, რაც თქვენ გინდათ. აი, ამაზე იფიქრეთ, რომ ეს ნამდვილად არის ჩემი სურვილი თუ არა, ეგას ჩაიფიქრეთ. ვნახოთ ეხლა, შინაგანად თუ ხარ შენ მზად იმისათვის, რომ ეს სურვილი ასრულდეს რა. იმიტომ რომ ზოგჯერ ჩვენ გვეშინია, როგორც გითხარით, რომ ჩვენი ოცნება არ მოდის, იმიტომ რომ ჩვენ გვეშინია. ნახოთ ახლა რამდენად მზად ხარ შენ იმისთვის, რომ შენი სურვილი ასრულდეს რა. მე როგორც ყოველთვის კითხვები გამზადებული მაქვს. ნახოთ ეხლა რა ბლოკავს, რა გიშლის ხერს, ანუ რა შიში შეიძლება გაქვს რამე თქვათ, რომ იმისთვის, რომ სურვილი შესრულდეს, ხო? შემდეგ ნახოთ, ეხლა უკვე ჩვენ ცოტა გადავედით ეზოტერიკაშიც, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ძალიან არსებობს რაღაცა პროგრამები, რომელიც შეიძლება შეგვეშალოს ხელი იმაში, რომ ჩვენი სურვილი ასრულდეს. ამიტომ ნახოთ ეხლა ჩვენ ეს კითხვაც დავუსვათ. ანუ ეს შენი ბედის გზა თუ ეს არის ილუზია და ხო ნახოთ ახლა რამდენად ბედიც არის შენსკენ იმისთვის რომ ეს მოხდეს შენს ცხოვრებაში რაც შენ ჩაიფიქრე და ნახოთ ახლა არის თუ არა შანსი იმისთვის რომ ეს სურვილი ასრულდეს უახლოს მომავალში რა და ვნახოთ ახლა კიდე რანაბიჯი უნდა დაახლოებით, შენ გააკეთო იმისათვის, რომ ეს შენი სურვილი ასრულდეს, რომ всё, დავიწყოთ ახლა ჩვენ, პრინციპში აქ თქვენ სურვილი ნამდვილად გააქვთ, ვიცი, რომ გააქვთ, იმიტომ რომ პაჟი პენტაკლები საერთოდ ეს უფრო მატერიალისტია არის, მაგრამ თქვენ გინდათ რომ თქვენი, აი ნახეთ, გინდათ თქვენ ნამდვილად რომ თქვენი ოცნება ასრულდეს და უბრალოდ შეიძლება ცოტა არა გაქვს, აი რა შემიძლია კიდე გავაკეთო იმისათვის, რომ ჩემი სურვილი ასრულდეს. ანუ მაგრამ ეს პრინციპში სურვილი კი გაქვთ და გინდათ რომ სულ მალე ასრულდეს. მაგრამ რაღაცა კიდე, აი არა, აქ შეიძლება ვიღაცამ თავის სიყვარულის, თქვა, თემაც ჩაიფიქრეთ, რა დაუშვოთ, რომ საყვარელი ადამიანი, თქვა, მალე გამოვლინდეს თუნდაც, ხო, შეიძლება, მაგრამ რაღაც არ ხდება, შეიძლება
სიყვარული გინდათ რომ მოვიდეს, ან შეიძლება თქვენ აქ ვიღაცა ჩაფიქრებული გაქვთ პარტნიორზე. არა აღნიშნო, ამაზე ჩვენ არ მივიჯეჭვით, უბრალოდ ჩვენ ეს გითხარით, რომ შეიძლება ზოგისთვის ეს აქტუალური არის რა. შეიძლება სხვა გაქვთ რამე ჩაფიქრებული, არა აქვს მნიშვნელობა. всё. ну ჩვენ ურთიერთობის თემა გვიყვარს, ამიტომ შეიძლება ეგაც იყოს ვინმესთვის ძალიან აქტუალური, ხო? так, მე ახლა ეს მინდა დასტარო დამეხმაროს, დავიწყოთ ჩვენ. ანუ ნახოთ ეს სურვილი, ანუ სიღრმე თქვენი სურვილის, რამდენად არის ეს სურვილი თქვენი. ну აქ კი, აქ შემიძლია გითხრათ, რომ ნამდვილად, რაც თქვენ ჩაიფიქრეთ, ეს სურვილი არის თქვენი, თქვენ გინდათ, რომ გქონდეთ აქ ან წინსვლა, არ აქვს მნიშვნელობა რა საქმეში, მაგრამ პრინციპში სურვილი გაქვთ თქვენ, რომ ნამდვილად ღრმად იცით თქვენ, რომ ეს სურვილი რო ასრულდეს, ეს თქვენ მოგიტანთ რაღაცა წინსვლას, არ აქვს მნიშვნელობა ეს ურთიერთობას ეხება, ეს ფინანსებს თუ რას, არ აქვს, იმიტომ რომ აქ ნამდვილად თქვენ უკვე დიდი ხანია ფიქრობთ მაგაზე, რა უნდა გავაკეთო, ფიქრობთ მაგაზე და შეიძლება ზოგი даже არა მხოლოდ ფიქრობს, თქვენ უკვე даже მოქმედებთ ახლა იმისთვის, რომ თქვენი სურვილი ნამდვილად ასრულდეს. მოდით აბა კიდევ ნახოთ ახლა კი. ყველა ვარიანტში თქვენ რაღაცას ამისთვის აკეთებთ რა. აქ ნახეთ ახლა სურვილი მარტო ის რომ ჩვენ ახლა დაუშვოთ გავაკეთოთ თქვა აფირმაციები, მედიტაციები, რაღაცა პრაქტიკები, ეს კი კარგია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ამ თქვა პრაქტიკას კიდე გქონდეს ქმედება. ეს არის თავი და თავი, თორე ისე რომ მარტო ჩავიფიქრო და მედიტაცია გავაკეთო, წამოვწვი დივანზე და ანუ ხვალ გავახელ თვალებს და ეს რაღაცა ეს ასრულდეს, ეგრე არ მუშაობს. ყველა ვარიანტში ჩვენ გვჭირდება ქმედება და თქვენ აქ შემიძლია ვთქვა, რომ მაქსიმალურად ცდილობთ, რომ რამე გააკეთოთ, რომ ეს არის უკვე მეორე მაღალი არკანი, ხო? და ამიტომ მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის თქვენი სურვილი და თქვენ ნამდვილად უკვე რაღაცას კიდევაც აკეთებთ იმისთვის, რომ ეს სურვილი ასრულდეს. ეს ძალიან დიდი პლუსი არის. ნახოთ ახლა თქვენ, კითხვა ახლა მაინც მაქვს, ეგეთი დადებული, რომ მზად ხარ მის მიღებისთვის. აი ამ სურვილის მიღებისთვის შინაგანად, იმიტომ რომ როგორც გითხარით, რომ ზოგჯერ ახლა იმიტომ არ სრულდება, რომ თქვა ჩვენ ახლა გვეშინია რაღაცის, ხო? მზად, აი ნახეთ, უკვე მესამე მაღალი არკანი. კი, ის რაც თქვენ ჩაიფიქრეთ, აქ კი მაქვს ახლა შემდეგი, აქ ეს შენი ბედის გზა თუ არა, უკვე გვიპასუხეს აქაც რა, მაგრამ ვნახოთ რადგან დავდეთ ახლა ჩვენ და რომ, მაგრამ მაინც აქაც გვეუბნებიან ჩვენ, რომ თქვენ ნამდვილად ხართ შინაგანად, მაგრამ ნახეთ ახლა მაინც მეათე არკანი აჩვენებს ზოგჯერ მერყეობას. შეიძლება თქვათ ახლა ნახეთ, მზადად, გინდათ კიდევაც სიღრმეში იცით, რომ თქვენთვის ეს მნიშვნელოვანია, თქვენ რაღაცას აკეთებთ, მაგრამ ზოგჯერ შეიძლება არის ის სიტუაცია, რომ მერყეობას თქვენ რთავთ, მაგრამ პრინციპში რო გითხრათ, რომ აქ რამე შიშები, ან ისინი, რა გითხრათ რა, მოდით ახლა კიდე მაინც ვნახოთ, ახლა ფართუნა რას გვეუბნება ჩვენ, იმიტომ რომ თქვენ პრინციპში როგორ ხართ, იცით, აი მაინც ვნახო, იმიტომ რომ მერყეობაზე ხო, ფიქრობთ მაგაზე, ნახეთ, აი ხმალი, არა, აქ даже რაც გეტყვით, ხმალების დედოფალი არის როგორ, ეს არის უკვე როცა მე ემოციასაც კი არ ვთავ, მე ვიცი, რომ ეს მე ნამდვილად მიჭირდება, მე უკვე ამაზე ბევრს ვფიქრობ, მე უკვე ნამდვილად, ანუ შინაგანადაც კი ვფიქრობ, რომ აი როგორ შეიძლება და მაგრამ შეიძლება ფიქრობთ კიდე აი ცივგონებას როცა რთავ, ეს ძალიან კარგია სხვათა შორის ზოგჯერ რა, მაგრამ თქვენ აქ გააზრებულიც გაქვთ უკვე ეს თქვენი სურვილი შემიძლია გითხრათ რა. კი. როგორი ნახეთ, სულ მაღალი არკანებით მელაპარაკება რა. ზოგისთვის ნახეთ საჯარო გაშლა, ამიტომ მაგას ვერ გამოვტოვებ. მაინც ვიტყვი, რომ აქ ზოგისთვის მართლა შეიძლება იყოს რაღაცა მერყეობა. ეს აქეთ დავდოთ, ლამაზი გოგოა, მინდა რომ იყოს რა, მაგრამ ეს არკანებიც მინდა რომ თქვენ დაინახოთ რა. უბრალოდ ნახეთ, შეიძლება ზოგისთვის იყოს როგორი თემა იცით, მაინც უფიქრდებით თქვენ, აი ნამდვილად მიჭირდება, ანუ ეს ყველაფერი, მაგრამ არა, უფრო მეტად შემიძლია ვთქვა, რომ თქვენ ახლა პრინციპში
ძალიან ბევრს ვფიქრობთ, მაგრამ როგორ არის იცით, კიდე რა მომენტი არის აქ? კი, გინდათ რომ ეს სურვილი თქვენი ასრულდეს და კი ხართ მზად, მაგრამ თითქოს როგორი რა მომენტია შეიძლება, აი ცოტა თუ ეს ეხება დაუშვათ თქვენ რაღაცა ბლოკები მაინც სხვანაირად მინდა რომ იყოს. აი დაუშვათ სიტყვაზე გაქვთ ჩაფიქრებული, დაუშვათ ურთიერთობაზე, ხო? მინდა რომ ეს პარტნიორი შემოვიდეს ჩემ ცხოვრებაში, რადგან უკვე დასთამაც ცოტა მაჩვენა ეს, ხო? მაგრამ აი ცოტა სხვანაირად მინდა რომ იყოს. აი ცოტა რაღაც შეცვლილად მინდა რომ იყოს. აი ისე როგორც ვთქვათ, ვიყავით სუნთლად ეგრე არ მინდა რა. აი რომ კი ეს ადამიანი მჭირდება, მაგრამ სხვაგვარად მინდა რომ იყოს. გაიგეთ? აი შეიძლება ამაზე ფიქრობთ რა. რომ აი, თქვათ, მინდა რომ შეიცვალოს რამე აქ, იმიტომ რომ თქვენ კი იცით რომ შეიძლება სიტყვაზე ახლა ეს ბედით მოცემულიც არის ეს ადამიანი სიტყვაზე, მაგრამ აი ვფიქრობ რომ კი, მაგრამ სხვანაირად. აი გამიგეთ ხო, რაც მინდოდა მე თქვა მე ამით რა. ვნახოთ ახლა ჩვენ ზუსტად აი ახლა რა ბლოკავს ახლა ამ შენ სურვილის შესრულებას რა. რა ბლოკავს და აი ზუსტად ნახეთ ეს არის რა. აი ხმალების დედოფალი ხო ხდებით გონებას კირთავს, მაგრამ აი ეს მაინც ცოტას გაქვთ რაღაცა მერყეობა, ხო გითხარით, იმიტომ წამოვიდა რაღაცეთი ინფორმაცია, რომ კი მინდა, მაგრამ აი აქ თქვენ გიბლოკავთ ის, რომ თქვენ ვერ იღებთ აი გადაწყვეტილებას საბოლოოდ. მიხვდეთ? აი შეხედეთ როგორი რამხელა, იმიტომ წამოვიდა ეს მერყეობის თემა, იმიტომ რომ მინდა ვიცი, დაუშვათ, ანუ კი ნამდვილად ამაზე ვფიქრობ, კი რაღაცას ვაკეთებ, მაგრამ მაინც სადღაც გულის სიღრმეში გაქვთ აი ეს ბლოკი, რომ აი ნამდვილად, აი საბოლოო რაღაცა გადაწყვეტილება არა გაქვთ მიღებული, რომ თქვა, всё, მე სიტყვაზე ურთიერთობა. всё, მე გადაწყვეტილება მივიღე, აი ეს მინდა ეს ადამიანი. აი, მაგალითს გეტყვით, ახლა მე ბევრჯერ მომიყოლი, ახლა ჩემ ტრენინგებზე, აი ბინაზე მე მქონდა ეგეთი მერყეობა, რომ ვფიქრობდი მეთქი, ან ბინა მინდა, ან სახლი მინდა. კარგი, ან მინდა უკვე მზად იყოს ეს სახლი, თქვათ, ყველანაირად მოწყობილი თუ დაუშვათ რა. აი ახლა მშენებარე მინდა, აი ეს მერყეობები მქონდა, თორემ მზად ვიყავი, ნახეთ, აქ იმისათვის რომ თქვათ, ეს ბინა მე ვიცი რომ ჩემი მინდა, მე უკვე ვიცი რა მინდა რომ იყოს, მაგრამ ამავდროულად მქონდა ეს მომენტი, რომ ვერ ჩამოვყალიბდი, იმიტომ რომ მინდოდა რომ ყოფილიყო იქ რაღაცა ბაღი, მინდოდა რომ ყოფილიყო იქ რაღაცა, აი თქვენთვის ლამაზი ფონები, რაღაცა ესეთი გავაკეთო, რომ თქვათ, საინტერესო იყოს თქვენთვისაც, თქვათ, ახლა ჩემი ვიდეოების ყურება და აი ეს ყველაფერი მქონდა, გაიგეთ? კი ვაკეთებდი რას, ანუ შევდიოდი, თქვათ, საიტებზე, ვათვალიერებდი, ანუ როგორც ახლა უბრალოდ მაგალითს გიყვებით, ხო? და მაგრამ მაინც მერყეობა, აი გადაწყვეტილება მივიღე რომ ეს მე მინდა, მაგრამ კიდე რაღაცას ვერ ვყალიბდებოდი და აი ზუსტად როცა მივიღე გადაწყვეტილება, ხო, ხმალების აქ არის ტუზი. როცა ვთქვი რომ იყოს მე გავრისკავ, რადგან ის აი სულ იდეალურად რაც მე მინდა ვაფშე ვერ ხვდები, მაგრამ ხო ვიცი რომ არსებობს, რადგან მე მომივიდა ეს სურვილი, ხო, ამაზე ჩვენ ახლა აუცილებლად ტრენინგზე ვინც იყო ჩემთან, კი იცით რომ ჩვენ ღრმად შევდივართ ამ თემაში და მე გასწავლით როგორ უნდა მიიღოთ ეს გადაწყვეტილება და უკვე მე როცა ვთქვი რომ всё, მე აი ვიცი რაც მინდა, ზუსტად მაგ დროს მომივიდა ის ვარიანტი, რომელიც მე მინდოდა, სადაც იყო აბსოლუტურად ყველაფერი, რაც მე მჭირდება და აი უკვე სულ იქიდან გადაგიღებ თქვენ უკვე ვიდეოებს რა. და იმ სივრციდან განახებთ კიდევაც აუცილებლად, იმიტომ რომ ზუსტად ყველაფერი რაც კი მე მქონდა აი ეს ქაოსურად დალაგდა, მივიღე თუ არა გადაწყვეტილება, всё, აი ეს მინდა, ზუსტად მომივიდა ის რაც მე მინდა. გამიგეთ? აი ეს გადაწყვეტილება ცოტა თქვენ აი უნდა ჩამოყალიბდეთ. აი იმიტომ არის აი ესეთი ცოტა არეულობა თქვენთან, რომ ვიცი მინდა, ვიცი, მაგრამ რაღაცა კიდე მიშლის ხელს. აი ეს რომ მოხდეს თქვენი სურვილი, აი ეს გჭირდებათ აუცილებლად თქვენი უკვე всё, რაც გითხარი, გაიგეთ, ხო? და შემდეგი ახლა ჩვენ, ანუ ესე იგი ბედი, ხო? ეს შენი ბედის გზა თუ არის ილუზია, ხო? კარმული გზა თუ რა არის ეს შენთვის ეს? ახლა კი ნამდვილად ეს არის შენი ბედის გზა. ნამდვილად ეს სურვილი რო ასრულდება, შენ მიგიყვანს, უკვე გადაგიყვანს სხვა ეტაპზე. პრინციპში, აი ნახეთ, როცა თქვენ მიიღებთ გადაწყვეტილებას და იტყვით, რომ თქვა, всё, აი ეს მინდა,
მე დავრწმუნდე რომ ეს ნამდვილად მე მჭირდება აი მაშინვე დაიწყება უკვე ну თქვათ ახლა გადასვლა რა სხვა ეტაპზეც გადაგიყვან ეს არის თქვენი გზა თქვენ სწორედ ფიქრობთ რომ ძალიან ბევრი მაღალი არკანები არის როცა ამდენი ბევრი მაღალი არკანები გამოდის ეს უკვე იმისი ნიშანი რომ ნამდვილად ადამიანმა რაც ჩაიფიქრა ну ანუ თქვენ გესმით თქვენ უკვე თქვენი სულის გზას თქვენ გესმით თქვენ ამას უნდა გრძნობდეთ იცით ну აი ამ გაშლით ახლა აქ არ უნდა იყოს აი როგორი აქ მერყეობა უბრალოდ აი ჩამოვყალიბდი სიტყვაზე всё გადავწყვიტე რომ ეს არის ჩემი პარტნიორი სიტყვაზე რომ всё მე არ დავარბევ ხოთშოს ეს ძალიან მნიშვნელოვანია და როცა ჩვენ უკვე ვიცით რომ აი დაუშვოთ მე ვგრძნობ მე ვიცი ჩვენში ეს არის ყველაფერი ხო რომ აი თქვათ ეს ადამიანი ამასთან და არა ის რომ ვაიმე ხო შეიძლება ეს იყოს 15 ვიღაცები და არა არ გამოვა რა არ გამოვა უნდა ჩამოყალიბდეთ და რომ ჩამოყალიბდებთ ნამდვილად თქვენ გააგრძელებთ ეს არ არის არანაირი ილუზია ეს არის თქვენი გზა იცოდეთ რომ თქვენ რაც ჩაიფიქრეთ ნახოთ ახლა ჩვენ და ბედი თქვენსკენ არის ყველა ვარიანტში აქაც ჩვენ გიგვაჩვენეს რომ ეს არის ბედი არის უკვე თქვენ მაგას გრძნობთ შემდეგ ну ნახოთ ახლა არის თუ არა რომ შანსი რომ მალე შესრულდეს ეს თქვენი სურვილი კი აი ნახ აქაც მაგის ენერგია აქაც მაგი არის გამოვიდა ნახეთ ეს უკვე ნამდვილად თქვენ აი ნახეთ 100%-იანი რომ უკვე სულ მალე კიდე მაღალი არკანი თუ დააკვირდით კიდე მაღალი არკანი იმიტომ რომ თქვენ ნამდვილად უკვე იმისათვის რომ ეს თქვენი სურვილი ასრულდეს რომ თქვენი სურვილი ნამდვილად უკვე იყოს აქ უკვე სივრცე არის მზად გამიგეთ რა ხდება უბრალოდ თქვენს გადაწყვეტილებას ელოდებით ну ეს ჩემი ბინის თემა კიდე გაიაზრეთ რაც გითხარით რა რატო არ ხდება ჩამოყალიბდით იმიტომ რომ ნამდვილად არის ძალიან დიდი შანსი რომ თქვენი სურვილი ასრულდეს ნამდვილად ვისაც ვინც კაცელოდება აგერ არის მიხდით უბრალოდ ნახეთ აი კიდე გეუბნებით იყო ჩემთან ერთი აი კლიენტი გოგო და ძალიან მაგარი სიტყვები მითხრა რომ მე როცა მივხვდი რომ თქვენ ძალიან ლამაზი გოგოა ძალიან ჭკვიანი გოგოა ძალიან ყველაფერი პლუსი ბევრი უფრო ვიდრე მინუსები და მე შეუყვარდა ბიჭი რომელშიც დაინახა პოტენციალი კი იყო რაღაცა მომენტები რომ თქვა ახლა მაგას ბევრი პაკლონიკები ყავდა მაგრამ თქვა რომ მე კონკრეტულად თქვი რომ აი ეს ადამიანი მე მინდა და მე ამ ადამიანში ვხედავ ამ პოტენციალს და ანუ უკვე всё შევწყვიტე არც იქით არც აქეთ აღარ ვიყურებოდი მხოლოდ ამ ადამიანისკენ ვიყურებოდი და მე შემიძლია გითხრათ რომ ამ გოგომ ამ ბიჭისგან შექმნა ძალიან წარმატებული ადამიანი როცა რო ხა ნუ ვიცნობ მაგ ადამიანსაც და ვიცი რომ ძალიან ცოტა ისეთი მერყევი ბიჭიც არის რაღაც გადაწყვეტილების მიღებებში რაღაცას ამ გოგომ იმდენად აი ხო ქალი მართავს მაინც ყველა ვარიანტში თქვენ ესა თუ არ იცოდეთ გეუბნებით და ამიტომ ამ გოგომაც აი ეს რო ავირჩიე და აი უდიდესი შედეგი ანუ მაგ გოგოთი ვარ ძალიან აფრთხილებული იმიტომ რომ ისე წაიყვანა საქმე და სხვათა პირველ რიცხვში დაბადებულია ხო და ანუ ეს ძალიან ესეთი აი მაგარი რამე გააკეთა იმისათვის რომ აი შექმნა იმ თავის არჩეულ ჩამოყალიბდით და აუცილებლად სულ მალე ან დაუშვათ ნახეთ თუ თქვათ მამაკა ნუ არ აყავთ არავინ ახლა დაუშვათ მაშინ ჩამოყალიბდეთ როგორი გინდათ რომ იყოს თქვენს გვერდით სოციალს ეგ ძალიან მაგარი თემა რომ როგორი გინდა მე კი შეიძლება მინდა მაგრამ მე შევესაბამისებე ასეთ ადამიანს დაუშვათ ხო ეგაც ძალიან მაგარი რაღაცა ნუ მაგასაც უკვე ვისაც გინდათ იცით თქვენ რომ ჩვენ ახლა ტრენინგებზე მაგაზე ყველაფერს ვაკეთებთ და შედეგების გვაქვს. აი ეს არის ძალიან მაგარი თემა. გეუბნებით თქვენ ახლა უკვე 100%-იანი შემიძლია გითხრათ რომ აქ ახლოს ხართ სულ ახლოს ხართ უკვე და ნახოთ ახლა რა უნდა შეცვალოთ თქვენ ან რა ნაბიჯი თქვენ უკვე თქვენ ოცნებას რეალიზებისთვის უკვე დააჩქარებს რა ნაბიჯი. დაახლობას და აჰა, ნუ ისე რა.
რა იქნება და გეტყვით ახლა, პრინციპში ნაბიჯი იქნება როგორი იცით? აი ხა ჩვენ ამას უთას გავხსნით რა ნაბიჯი. იცით როგორი თემა არის აქ? აქ ახლა არ არის ესეთი კლასიკური 7-იანი. აქ მე ვეტყოდი ერთ რამეს. აი ზუსტად რაც გელაპარაკეთ ახლა წეღან რა. ნამდვილად უნდა ნახოთ ბევრი ვიღაცებზე თუ რამეზე ფიქრობ ჩამოყალიბებაზე არის აი აქ. რომ აი ეს არის როგორი იცით რა უნდა შეცვალოთ. პირველ რიგში მე კიდე მაღალი არკანები აჰა თქვენს წინ ვიღებთ კარტს. კიდე, ნუ შეხედეთ. რა უნდა შეცვალოთ, იცით რა უნდა შეცვალოთ? აი აქ არ უნდა მოატყუოთ თქვენი თავი. აი ამას ვეტყოდი მე. ზუსტად. აქ უნდა მიიღოთ თქვენ გადაწყვეტილება, თქვენ აი ნახეთ როგორი სიტუაცია არის, იცით აი ბინაზე ხო გითხარით, ურთიერთობაზეც გითხარით რა. რას უფრო ეხება, ანუ რას უფრო მამაკაცზე. ნუ რა ვქნა, ვერ გაურბი ვარ ამ სიტუაციას, ეხა ბოლომაც დასაწყობა, აქ უმრავლესობას ეს არის აქტუალური. მაშინ სწორედ მოგიყვანეთ მაგალითი იმ ბიჭზეც და ანუ თქვენ თვითონ არ უნდა დაფიქრდეთ უნდა რა ნაბიჯი პირველ რიგში თქვენ თვითონ უნდა შეცვალოთ მაგ ადამიანის მიმართ დამოკიდებულება და ფიქრი, ხმალები ფიქრი. ნახეთ ახლა რა ხდება. ეს არის ესეთი მომენტი, რომ დაუშვოთ თქვენ თუ, ნუ თქვათ, გიყვართ ადამიანი, ხო? და დაუშვოთ თქვენ ახლა მაგრამ ფიქრობთ მაგაზე. არა, კი მიყვარს, მაგრამ ახლა მაგისგან რა უნდა გამოვიდეს? ნუ უკვე მიყვარს და არის და მინდა რომ ეს იყოს ბარი მიჩვეული ვარ. მიხვდეთ? არა. უნდა შეცვალოთ ფიქრი მაგ ადამიანზე. ესეც ამასაც ვასწავლე, აი ხა ჩვენთან ტრენინგი მიმდინარეობს ფული და ურთიერთობა. ხა თუ სხვათა შორის გინდათ ურთიერთობის ბლოგზე მოხვდეთ მოდულიზე, კიდე შეგიძლიათ დაწეროთ, აი აქ ქვემოთ არის ჩემი დახმარების ჯგუფის ლინკი და შეგიძლიათ შემოგვიერთოთ, იმიტომ რომ ჩვენ 1 მარტიდან ვიწყებთ ბლოგს ზუსტად ურთიერთობაზე. და აი აქ არის ზუსტად ნახეთ, თქვენ უნდა შეცვალოთ, ვაფშე საერთოდ უნდა შეცვალოთ ამ ადამიანზე ფიქრი. ანუ უნდა თუ დაუშვოთ თქვენ მაგაზე ფიქრობთ, რომ არაფრის მაქნისია, არ იცის მაგან არაფერი. აი თქვათ ახლა, ნუ რამდენიც რა არ უნდა უთხრა, კი მიყვარს, მაგრამ ნუ რა უყო, მაგრამ აი ეგეთი უტვინოა. გაიგეთ, ეგეთი უტვინო დარჩება, ესეთი მოქმედოდ დარჩება, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ ტრენინგზე ზუსტად მე ვაძლევ ტექნიკას, რომელშიც ანუ ნახეთ, ბევრი მეკითხება აი რიტუალებს თუ აკეთებთ, აი მოზიდვის და რაღაცა სისულელეს, ეს არის სისულელე რა. ჩვენ არ შეგვიძლია ადამიანი შევცვალოთ, მაგრამ ჩვენი ეს ზეწოლები და შავი მაგია თქვენ იცით რომ ეს ნამდვილად დამღუპველი თემა და მაგაზე არც ვლაპარაკობ. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ადამიანის ქცევებზე ვიმოქმედოთ სხვანაირად. ჩვენი შინაგანი მდგომარეობის შეცვლით. როგორ, ნუ რა თქმა უნდა, ამას ახლა ველაპარაკებ ჩვენ ახლა ტრენინგზე. ხო, იმიტომ რომ ეგ ძალიან დიდი თემა არის და ვაძლევ პრაქტიკებს, ვაძლევ მედიტაციას, ჩემი რიტუალი ეს არის, რა თუ გინდათ მოგბრძანდეთ. მაგრამ უნდა იმუშაოთ თქვენც, ახლა მარტო ისე არ იქნება რომ რაღაცა აბიგლიკოზას ვოქცემთ, ეგრე არ გამოვა, მაგრამ ეს რომ თქვენ დაგეხმარებათ ამ სიტუაციაში რომ დაუშვოთ თქვენ აქ შეგეცვლებათ, ხო? ადამიანის თქვათ, პირველ რიგში აი გასწავლეთ რა, როგორ უნდა იფიქროთ, რა უნდა გააკეთოთ თქვენ ის ეკოლოგიურად, რომ ადამიანის თქვათ სივრცეში ჩვენ არ შევდივართ, მაგას არაფერს ჩვენ არ ვუშლით, ნუ არანაირად არ მოქმედებთ არანაირი რაღაცებით, მაგრამ შეგვიძლია ჩვენი შეცვლილებით ადამიანზე ისე ვიმოქმედოთ, რომ ეს ადამიანი სულ სხვანაირად იქნება განწყობილი თქვენზე. გამიგეთ რა ხდება? ამიტომ აი აქ ამას გვაჩვენებენ. აქ სხვათა შორის ძალიან ღრმა გაშლა არის და ძალიან მნიშვნელოვანი. თუ მართლა თქვენთან
ეს არის თქვენს იმაზე, რა ქვია, პარტნიორზე, აი მე გითხარით, თუ დაუშვათ ეს ეხება თქვენს კარიერაზე, აქაც შემიძლია გითხრათ, რომ თქვენ მზად ხართ, უბრალოდ უნდა ჩამოყალიბდეთ თქვენ იმაში, რა გინდათ თქვენ, საერთოდ, აი მიმართულება უნდა აირჩიოთ, თქვათ, აი დაუშვათ ხო, რითი ვიხემზღვანო, აი იმიტომ რომ ყველა სფეროს აქვს ძალიან ბევრი თემები, ხო? აირჩიეთ ის თემა, რომელშიც თქვენ ხართ ძლიერი უფრო და იმ თემის შესწავლა დაიწყეთ რა. და რა თქმა უნდა, მე უკვე თქვენ როცა იმას აირჩევთ, რაც თქვენ მოგწონთ, რაც თქვენ შეიძლება მერყეობთ, იმიტომ რომ ფიქრობთ, რომ რა ვიცი, ჩემია თუ არ არის ჩემი, ამისთვის დახმარება ბედის მატრიცა ყველა ვარიანტში, იქ წერია შენია თუ არა, ეს უკვე უეჭველი, ვისაც გაქვთ, ჩაიხედეთ იმ თქვენ ბედის მატრიცაში, ხო? მერე ჩამოყალიბდით თქვენ, ხო ის თემა აირჩიეთ და უკვე მერე გახვალთ თქვენ იმ გზაზე, რომელიც თქვენ მიგიყვანთ, იქ სადაც უნდა მიხვდეთ, იმიტომ რომ ეს რაზეც თქვენ ფიქრობთ, ეს არის, რა თქმა უნდა, თქვენი გზა, იმიტომ რომ ყველა უბრალოდ თქვენ არ მოგივიდოდათ ეს ფიქრი დამიჯერეთ რა, ეს არის ნამდვილად მე ვიღებ, მე მადლობას ვუხდი სამყაროს იმისთვის, რომ ეს მე მომივიდა აზრად, ეს მე მომწონს, ეს კი, მაგრამ შეიძლება ჯერ მე შინია, იმიტომ რომ დაუშვათ ჯერ არ გამიკეთებია, ანა ჯერ არ ყოფილვარ ამ თემაში, ხო? მაგრამ მიზიდავს, რატომ მიზიდავს მატრიცაში, ისევ წაიკითხეთ, რომ ვისაც გაქვთ, რომ იქაც გიწერიეთ თქვენ ახლა ყველაფერს დაწვრილებით გიგზავნით ხოლმე, ხო? და ამიტომ აქაც არის ეს თემა ზუსტად, რომ არის ძალიან დიდი შანსი, რომ თქვენ გექნება წინსვლა ამ საქმეში, აუცილებლად უბრალოდ გითხარით, აქ მიდგომა შეცვალეთ და ნამდვილად დაფიქრდეთ, რომ ეს მე შემიძლია, ეს მე მახარებს, ეს მე მომწონს, მიხვდით? და აი ასე როცა თქვენ იფიქრებთ, ყველა ეს სურვილი აუცილებლად აგისრულდებათ, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ ამისი უნარი, თქვენ გაქვთ ძალიან დიდი ინტუიცია, თქვენ даже იცით სად უნდა წახვიდეთ, აი აქ ყველაფერი იცით თქვენ, აი აქ ლამის თქვენი მთლიანი მატრიცა დამილაგდა, მიხვდით? და ამიტომ ვისაც ძალიან რეზონირდათ, ეგეც ცოდეთ თქვენ აუცილებლად რა, აუცილებლად, იმიტომ რომ თქვენთვის ნახეთ ახლა როგორ აი მნიშვნელოვანი არის ეს სიტუაცია თქვენთვის და ამიტომ აქ შესრულდება თუ არა თქვენი, გითხარით, კიდევაც ეს თქვენი კი, რა თქმა უნდა, აუცილებლად აგისრულდება და აუცილებლად ძალიან ბედნიერი იქნებით, ძალიან გაგეხარდებათ, რომ ბოლოს და ბოლოს მე აი ეს გავაკეთე და ეს მოგიტანთ, ეს სურვილი ძალიან დიდ ბედნიერებას და თუ თქვენ ახლა ნამდვილად გინდათ რომ ეს დააჩქაროთ და ისე გააკეთოთ და იცოდეთ საერთოდ როგორ შეგიძლიათ ნებისმიერი სურვილი აგისრულოთ, მე რა თქმა უნდა მათ შეგპატიჟებ თქვენ ახლა ჩვენთან ტრენინგზე, ეს ლინკი ყველაფერი ვიდეოს ქვეშ არის, თუ სხვა დროს ნახათ ეს ვიდეო, ეგეც პრობლემა არ არის, შეგიძლიათ გაიგოთ შემდეგი როდეს იქნება, იმიტომ რომ სამჯერ მაინც ვაპირებ ამ ტრენინგის ჩატარება, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა მომწერეს და რო გვინდა ვერ მოხდი, არ ვიცოდე და ასე შემდეგ და ამიტომ გადაწყვეტილება ასეთი მივიღე, ჩემო ლამაზებო, მე რა თქმა უნდა გისურვებთ თქვენ როგორც ყოველთვის ბედნიერებას და ყველაფერს მხოლოდ და მხოლოდ